მეგობარი, ქვეყნის პრეზიდენტი ამბობს, რომ უკრაინის გამარჯვება საქართველოში დემოკრატიას მოიტანს. ოკუპანტი ქვეყანა კი იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლებას ეყოფა პრაგმატიზმი, აღიაროს რეალობა, მათ შორის სამხრეთ ოსეთის არსებობა. როგორ აქებს მედვედევი ქართული ოცნების პოლიტიკას და იკვეთება თუ არა შანტაჟი რუსეთის უსაფრთხოების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებაში? რა შეფასებები კეთდება თბილისში? ქეთი ნადიბაიძე მუშაობს ამ თემაზე და ის გვერდდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ქეთი. Dimitri Medvedevis am განცხადებას აღიქვამს თუ არა ერთგვარ შანტაჟად საქართველოს მთავრობა. Ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით მართველი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან განცხადებები არ მოგვისმენია, თუმცა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები რუსეთის ფედერაციის უშირობის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის და ყოფილი პრეზიდენტის დიმიტრი მედვედევის ამ განცხადებაში კითხულობენ სწორედ მუქარას და ერთგვარ შანტაჟს საქართველოს და საქართველოს მოქალაქეების მისამართით. გარდა ამისა კითხულობენ ტრადიციულ რუსულ პროპაგანდისტულ გზავნილებს, რომელშიც, როგორც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, ქართული ოცნების მთავრობა რუსეთის ფედერაციის ხელშემწყობად იქცა. პროპაგანდა მათთვის ის, რომ რუსეთს და საქართველოს შორის მედვედევი დარწმუნებულია, რომ ურთიერთობა დალაგდება, და პროპაგანდა მათთვის ისიც, რომ რუსეთი განიხილავს საქართველოს კულტურას რუსული კულტურის ნაწილად და მედვედევი დარწმუნებულია, რომ ასე ხედავს ამას მსოფლიოც. Ათწლეულებია და უფრო მეტიც არის, უკრაინელები და ქართველები ომობენ ერთმანეთის ომებში რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. თუმცა ისეთი გლობალური შანსი, როგორც დღეს გამოჩნდა, როდესაც მთელი დასავლური სამყარო არის ჩართული და ეხმარება მაქსიმალურად უკრაინას და არის სამართლებრივი პოლიტიკური დახმარების უმაღლესი ხარისხი, შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში დაფიქსირებული, ეს უკვე არის ისტორიული ფანჯარა. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს და ზელენსკის რა თქმა უნდა ძალიან კარგად ესმის, თუ რა ისტორიული ფანჯარაა ეს და რა შანსი არის საქართველოსთვის და მოლდოვასთვის. არ ესმის ეს მხოლოდ პუტინის გოშიებს, რომლებიც სამწუხაროდ დღეს საქართველოს ხელისუფლებაში არიან. ქვეყნაში დემოკრატიზაციისთვის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის, რა თქმა უნდა, უკრაინის გამარჯვებას ექნება გადაწყვეტი მნიშვნელობა. მაგრამ ასევე, რა თქმა უნდა, უკრაინის გამარჯვებასთან ერთად, ჩვენ პოლიტიკურ ძალების საზოგადოებას ხმართებს ქვეყნის შიგნით აქტიურობა, რომ რაც შეიძლება მოვაახლოვოთ ის პერიოდი, რასაც ჰქვია ქართული ოცნების ხელისუფლებიდან გაშვება, იმიტომ რომ ქართული ოცნებაც არის რუსული ხელისუფლების ნაწილი საქართველოში. და შესაბამისად, რუსეთი უნდა დამარცხდეს საქართველოშიც, რუსეთი უნდა დამარცხდეს უკრაინის ომშიც. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც დიმიტრი მედვედევი ერთგვარი შანტაჟის და მუქარის გზავნილებით ლაპარაკობს საქართველოსთან, საქართველოს მოქალაქეებთან. და არა მხოლოდ, რამდენიმე დღის წინ მან საზოგადოებას ახსოვს, რომ ილაპარაკა რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომთან დაკავშირებითაც, ეს დააბრალა ქართულ მხარეს და განაცხადა, რომ თუ კი მათი შეშფოთება გახდება რეალური, არ დავაყოვნებთ. აი, ასე აღნიშნა რუსეთის ფედერაციის უშირობის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილემ. ამას ღია მუქარა შანტაჟად აღიქვამენ საქართველოში ანალიტიკოსების ნაწილი, მაგალითად პაატა დავითაია, რომელიც წინა ხელისუფლების დროს სწორედ საქართველოს საგარეო გუნდს წარმოადგენდა, მიიჩნევს, რომ ეს არის რუსეთის ფედერაციის მხრიდან მუქარა საქართველოს ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის ფონზე და საქართველოს მოქალაქეების იმედის და მოლოდინის საპასუხოდ, რომ დღეს უკრაინაში წყდება საქართველოს ბედიც, ასევე უკრაინის ხელისუფლების საპასუხოდ. მაგალითად ვოლოდიმირ ზელენსკი სულ უფრო ხშირად იმეორებს, რომ უკრაინის გამარჯვება ნიშნავს არა მხოლოდ უკრაინის გამარჯვებას, მათ შორის საქართველოს, მოლდოვას. მას უყურებ როგორც მესიჯ, ფარულ მესიჯ, თუ ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი და თუ მიიღებს კანდიდატურ სტატუსს, ისინი დაიწყებენ ანექსიას. აი, ეს მესიჯია რეალურად მისი თქმა, როდესაც ისაუბრობს, რომ პრაგმატულები არიან და ამ თვალსაზრისით აღიარონ რეალობა. აღიარება რეალობის ნიშნავს იმას, რომ აღიარო აფხაზეთსაც ქმნის დამოუკიდებლობა, ხო, ბჭყალებში, რასაც არც ერთი მთავრობა არ გააკეთებს. ეს არის ფარული მესიჯი ანექსიის დასაწყისისთვის და საქართველოს მთავრობა უნდა იყოს მზად და ყველაფერი გააკეთოს, უნდა მოემზადოს ჩვენს პარტნიორთან ერთად და ღიად ელაპარაკოს იმას დაკავშირებით, თუ რა საფრთხეები არის რუსეთის ფედერაციიდან. სიჩუმი აქ არაფერს არკს არ მოიტანს. დიმიტრი მედვედევი, რომელმაც კიდევ ერთხელ მოუწოდა ამჯერად ტასთან ინტერვიუში საქართველოს, რომ უნდა დაფიქრდეს სამხრეთ ოსეთის, აფხაზეთის, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობის საკითხთან დაკავშირებით, ეს არ არის პირველი განცხადება ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში. ჯერჯერობით ამ ბოლო განცხადებასთან დაკავშირებით საქართველოს მმართველი გუნდის მთავრობის წარმომადგენლების პოზიციები და გამოხმაურება არ მოგვისმენია.